ჩვენ ვართ კვლავ პირდაპირ ეთერში გიორგი აფციაური, გია კორკოტაშვილი, ნუგზარ ერგემბიძე, ზურა ჩხაიძე, ხაჩიძე უკაცრავად და ნინო ნადირაძე კუზანოვა არიან ჩვენი სტუმრები. მაპატიეთ ამ გამოთქმისთვის, ცოტა იდიოტურად გამომივიდა რეკლამამდე დასმული შეკითხვა, რომელიც პოლიტიკოსი მოგწონთ და რომელს ვერ იტანთ, ალბათ უნდა მეთქვა, რომელი არის თქვენთვის მიუღებელი. გიორგი, მოდი დავიწყოთ. როგორი გინდათ რომ იყო თქვენ თუ შეხვალთ პარლამენტში, არო თქვენთვის იდეალური პოლიტიკოსი როგორია და მოქმედი პოლიტიკოსებიდან ვის გამოარჩევდით დადებით და უარყოფით კონტექსტში? შეიძლება რომ გულწრფელი პასუხი გაგცეთ, რა თქმა უნდა, ამაზე. ქალბატონ ინგა, მე ვარ თაობის წარმომადგენელი ახალგაზრდების და გავჩდი და დავიბადე იმ ქვეყანაში, როდესაც ჩვენი ქვეყანა იყო უკვე დამოუკიდებელი და თავისუფალი. შესაბამისად, ყოველგვარი წნეხის გარეშე მომიწია, აღზრდა და მიჩვეული ვარ, ვთქვათ, თავისუფალი სიტყვის თქმას. დიახ. შესაბამისად, ჩემთვის ვინმე პოლიტიკური კუმირი ან იდეალი არ არსებობს და შესაბამისად ის ახალგაზრდებიც, ვინც ჩემს გვერდში დგანან ამ ეტაპზე და ვინც იმ იდეას მიყვებიან, რაც ჩვენთვის უფრო ძვირფასია, ვიდრე რომელმე პარტიის მიერ თქვათ მოწოდებული თანხა, რომ თქვათ საარჩევნო კამპანია ვაწარმოოთ, რა თქმა უნდა, იდეაზე ვაკეთებთ აქცენტს და ჩვენი კუმირიც და ასე ვთქვათ მისაბაძიც ალბათ ჩვენი იდეაა. კი, მაგრამ ვის გამოარჩევდით? მაინც ვინ არის ყველაზე ქმედით უნარიანი? მაშინ ასე დავსვავ კითხვას და არა ქმედით უნარიანი. Ну, იმ შემთხვევას თუ გავითვალისწინებთ, რომ მე მინდა რამდენიმე გზავნილი გავაკეთო, თქვათ, იგივე ახალგაზრდების, იგივე მშრომელების, გარკვეული პრობლემები იყო, თქვათ, წინა ხელისუფლების პროცესშიც, ახლანდელი ხელისუფლების პროცესშიც. როდესაც მაგალითად არავის არ უსურვებ აქ მსხდომი ადამიანებიდან, ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ჩვენი ოჯახის წევრი მიდიოდეს სამსახურში და კითხვის ნიშანი იყოს იმასთან დაკავშირებით, რომ ის ცოცხალი დაბრუნდება თუ არ დაბრუნდება. ასეთ სიტუაცია მშრომელებს და მუშათა კლასს და იმ ადამიანებს, რომელსაც ყოველდღე ხვდები, არის და ეს ამის გამოსწორება შეიძლებოდა და ეხლა შეიძლება მარტივი რაიმე კანონ პროექტით, თუნდაც შრომის ინსპექციაზე რომ გავაკეთოთ აქცენტი. მესმის, შრომითი მიმართულებით კანონმდებლობაზე საუბრობთ. შრომის ინსპექცია თითქოს შექმნილია, მაგრამ არის დეკორატიული, არანაირ ფუნქცია არ აქვს და ყოველ წელს ადამიანები იღუპებიან და ამაზე არავინ არაფერს არ ამბობს. მათ შორის არც პოლიტიკოსები. მადლობა. მადლობა გიორგი. მე გადმოდივარ გია კორკოტაშვილთან. თქვენ რა სიტყვით, როგორი უნდა იყოს, ანუ თქვენი შესვლის შემთხვევაში პარლამენტში, როგორ წარმოგიდგენიათ, როგორი პოლიტიკოსი იქნებით თქვენ და ყველაზე ეფექტური და არაეფექტური ვინ არის პოლიტიკოსებიდან? ეხა არ მითხათ, რომ არ მინდა ვინმეს ვაცხენინო. არა, წენა არა, ეგეთი ის არ ამყავს კუმირი არც ის შესაძიზღებლა და არც ის, რომ იმიტომ რომ ალბათ ვერ ვნახე რა სათანადო. ეხლა ისტორიას რო გადავხედო, არა მოქმედი პოლიტიკოსებიდან ყველა ნიჭიერი ადამიანი, ვინც ქვეყნისთვის ზრუნავს, ის არის ჩემთვის მისაღები პოლიტიკოსი და ვინც ყველანაირად მითომჭკვიანურს უაკეთებს და ევროპაში რო გადია რაღაცებს რო ხერგავენ, მითო მესამე პირში რო ლაპარაკობენ საქართველოსთვის ცუც, ეს ჩანს ყველაფერი, ჩემო კარგო. ადამიანი, რომელიც პირადი ინტერესებისთვის საქართველოს უკან წევს, როგორც ქვეყანას, და უნდა რო ანახოს ყველას, რომ ეს არის ბრბო იმ ხალხის, რომელიც დღეს ესე არის, ჩემთვის არის უარყოფითი. გიორგი, მე ხა გააკეთა შრომით კანონმდებლობაზე და მის დახვეწაზე აქცენტი, რომ იგი ეს იქნება ერთ-ერთი თემა რა მიმართულებითაც იგი თუ მოხდება პარლამენტში იმუშავებს. თქვენი მთავარი ბრძოლის გზა რაზე გაივლის? ჩემო ინგა, მე რა მინდა თქვა, მე ხა რო იქნებია იდეალური კანონ შემომქმედი რაღაცებს ისეთ ფილოსოფიებში ჩავყოფ ჩემ თაცს, რომ ეს არა, უბრალოდ ეს იქნება საზოგადოება, რომელშიც გენიალური იურისტებიც იქნებიან, კანონ შემომქმედებიც იქნებიან, ექიმებიც იქნებიან ყველანი. მაგრამ მე უფრო სახალხო კუთხით უყურებ ჩემ თავს, რომ მე იმ აი საზოგადოების დიდი ნაწილი თუ ვიღაცას ვერ ენდობა მაგაში, მოა ჩემთან და მეტყვის,
აი გიკორკოტ ეს მткиვა ადამიანის უფლებების კი ადამიანის უფლება როცა სამსახური არ არის ეს ყველაზე დიდად დარღვეული უფლებაა როცა შრომისუნარიანი მამაკაცი როგორც თქვენ ძანეთ სახში ხელფას ვერ მიიღებს უნა როძი ანუ თქვენი გზა იქნება ადამიანის უფლებები აუცილებლად იმიტომ რომ მე ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე ესე თუ ისე მომიწია ამ 10 წლის გავლამ ამ 4 წლის გავლამ რომ საზოგადოებრივ დიდ ნაწილს რაღაცა სამართალთან ახლოს ხედავს ჩემ თავს და მაკითხავე თქვა მოგეხმარე იმაში იქ დაგვიდე კი იქ და ეს ვიცი ვისწავლე რაღაცა თან მათყუა რა არ ვიქნები ინგა რა ამ ხალხისადმი აი პირობას ვიძლევი თემქის ამოჩეულთა კი არა საერთოდ ქართველებმა და არაქართველებმა ვიცი საქართველოს ცხოვრება ხომ იცნობთ რომ სხვისი გულისთვის ძალიან ბევრი რამე გაკეთეთ კბილებით გავიტან ჩემი ამოჩეულის და ჩემი საზოგადოების სიმართლე მადლობა ზურა რა სიტყვი შენ როგორი უნდა იყოს პოლიტიკოსი და თუ გამოარჩევდი ვინმეს კი ბატონო აუცილებლად ვიტყვი ჩემ მოსაზრებას უბრალოდ ერთი რამე მინდა ვთქვა რომ ხა რაღაც მაყურებელი არ შევიდეს შეთომაში და მე ჯერჯერობით აპოლიტიკურ პოლიტიკაში არა არა გადაწყვეტილება არ მიიღეს უბრალოდ ადამიანი რომელიც სამოქალაქო აქტიურობით ყოველთვის გამოირჩეოდი და ქონდა მცდელობა რომ კენჭიც გეყარა პოლიტიკაში მე არ შემიძლია არ შემიძლია ხაზი არ გაუსვა და ეს მაშინაც თქვი როცა ჩვენ ერთად ვიყავით პოლიტიკურ პროცესში ჩართულები და დღესაც შემიძლია ვთქვა ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ ბიძინა ივანიშვილის იმისთვის რომ შეცვალა რეჟიმი ეს ერთი დავამთავროთ მეორე ის რომ დღევანდელ პოლიტიკურ ესე ვთქვათ თანამდებობებში არიან ადამიანები ვის მიმართაც მე პირდაპირ გეტყვით კეთილგანწყობილი ვარ იგივე კახი კახიშვილი იგივე კახი კალაძე იგივე პრემიერ-მინისტრი დღევანდელი არსებული იგივე თუ გინდა შინაგან საქმეთა მინისტრი მე პირადად მათთან მქონია ურთიერთობა და მე მიხარია ესეთი ადამიანები მაგრამ რა შეეხება მთლიანობაში კონცეფციას ქვეყნის მართვის არ ვიცი რატოა ესე არ არის ფაქტია სამუშაოები ქვედა დონეზე ხალხს უჭირს არის გადასახადები უამრავი ბანკების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამიტომ მე აბსოლუტურად ვიზიარებ გია მაისაშვილის მოსაზრებას თქვენ ყავდათ გადაცემაში რომ არის საჭირო ეფექტური მართვა სწრაფი გადაწყვეტილება დამოუკიდებელი გადაწყვეტილებების უნარი ანუ არ გვაქვს ჩვენ იმის დრო რომ 2020 წელს არ არის ეს 30 წლამდე დავიხოცეთ კაც ახალგაზრდები ვართ ჩემი ბევრი თანატოლი ბევრი მეგობარი ყველაფერში მყავს და არ არის რეალიზებული, არ აქვს შემოსავლის საშუალება, თავის შვილს ვერ აჭმევს, ვერ მიაქვს საჭმელი და უამრავ რამეს გეტყვით, გიამ რას თქვა, აბსოლუტურად ვეთანხმები. იქით საფთიაქო საშინელებები, აქეთ იაფიანი араყებისმა და საერთოდ ნუ ჩვენი თაობა, მე რამდენომს მოვესარით, აი დამეთანხმებ, მე ვარ 78 წელს დაბადებული. 4 ომი ნებისმიერი ჯამთელი ქვეყნისთვის, ალბათ დამეთანხმებით, 4 ომის გამოვლა იმ თაობისთვის არის ფსიქოლოგიური შერყევა, მას ჭირდება სერიოზული რეაბილიტაცია, ხომ მითანხმებით ამაში? და რთული ამ პირობებში მე ის გამწარებული კაცი თავის შვილისთვის გამოდის და მკვლელობას ჩაიდენს და მე გიყვის რატომ მოკლავ ის კაციო ერთ ან იმან ან ეს ანის და კიდე ერთი აუცილებლად მაპატია ინგა თუ მომცე ამის საშუალებას რაც დავიბადე დავიღალე ერთი და იგივე პოლიტიკოსების ყურებით ტელევიზორში ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნო იმიტომ რომ აი დავიღალე პროსტა დავიბადე გავახილე თვალე გავინახე ხა სახელს და გვარებს არ ვამობ იმიტომ რომ პირადად არ მინდა რომ ვინმეს რაცა ეწინოს ან შეურად დავი მიეცით ახალგაზრდა მიეცით გიორგი ის არის შეფერილია გაიგე შეიფერეს ამათა მოიგეს ეს მანტია ზიას აეს კარგად და გიყურებ წაართხა აი ზუსტად მანდა ვარ ზუსტად აუცილებლად მიეცით ახალგაზრდა გიორგის მიეცით ჩანს იქნება შეცვალოს თავის ამორჩევლისთვის ყოფა მდგომარეობა კორკოტას მიეცით ჩანს მე ვფიქრობ რომ ახალი ადამიანები რომლებიც გულწველები არიან თქვენ ხედავთ ამ ადამიანებს ეკრანზე მიეცით საშუალება იქნება მართლა შეცვალონ ქვეყანა მართლა კარგი მე ზაზა პაპუაშვილზე არ შემიძლია რა ვთქვა ზაზა ძალიან მიყვარს როგორც პარლამენტარი ძალიან კმედითია და რა ვიცი თქვენ თუ არ მე პირადად მისი განცხადებები და მისი აქტიურობები პარლამენტში ხო ხელოვანი ადამიანი არ შემიძლია რომ არ დავაფიქსირო. კარგით. აბა ხელოვანი ადამიანი. რა აქტიურობები დაგამახსოვრდა? ანუ მისი აქტიურობა. არა, ერთი კონკრეტული მაინტერესებს, რომ ჩვენ მივანიჭო თითოეული იმ ადამიანის საქმიანობა სათანადო დაფასება. საპარლამენტო ცხოვრებაში ის მუდმივად აქტიურია.
Anu, amas vamos. Rogorc xelovani adamiani. Chen kho laparakobt. Xelovan adamiani asvaze politikashi. Amas vamos, mitsaram. Madloba. Ras itqvi tken bar. Evalikshi tsigni da gachoko. Armagedonis matrakhi. Oh, madloba, es tveni tsignia. Chemi romania. Armagedonis matrakhi. Kho, re, fikrob mand ikhneba. Politikas. Autsilebla tsavekitkhav da mere gagiziare chemsas. Chen tqvi chaminda rogetara. Ай, მე მაგალითად ძალიან მაწუხებდა ესეთი კანონი, რომ ვიცოდი, რომ გერმანიაში მაგალითად, სადაც ვიყავი და რომ ვიკითხე, გავიგე, ისე არ მithkwams, ლუც რო დალევს ბძღოლი, მას ჯარი არაჯარიმებ. რადგან ეს არის ლუდის წარმოებელი ქვეყანა. რაღაც დოზამდე. იმ დოზის შემდეგ აპარატურა არსებობს და იმის მერე თვლის ჯარიმას. ეს თქვი მე პარლამენტში. და დამცინეს არა მარტო დარბაში ერგებლიძეში გაჩერდები ორჭიქაზე და ყველა არხზე დამატრიალეს. გამომიყვანეს ლოთი. სინამდვილეში ძმარი რო გეჭამა, ინსპექცია გაჯარიმებდა, ის პატრული. მიყავდი დასამტკიცებლად 30 ლარი უნდა გადაგეხადა. ეს თითქოს არ იყო სამართლიანობისათვის ბრძოლა. დედამიწაზე სადაც ვიყავი პარლამენტებში ხათაშურის მანამდეც ისრაელის კნესეთში ვარ ნამყოფი მემარცხენები აქეთ შედან მემარჯვენები აქეთ საქართველოს ვერ გაიგებ ვინ ვინ არის ეს რომ მემარჯვენები მემარცხენები და ლაპარაკობენ ხო მემარცხენები ხო სოციალისტურის ისინი ხო მემარცხენ ყველა მემარცხენია მემარცხენული ფლანგი არ არის საქართველოსში რომ ისეთ რამებზე ისაუბროთ გერმანიაში შემოვა დილას ხორცი საღამოს ის ხორცი არის ნახევარ ფაში ჩვენთან დაკიდებენ ღორს ბაზარში და ორი თვის მერე ზუსტად ის ფასი. არა, მერე ფასი. არა, არა, მაცალ, მერემდე იწერება შემოტანის თარიღი. მე მეორე დღეს რომ მოვედი, უნდა ვიცოდე ეს 10-ია შემოტანი და ეს 11-ში. უკვე 10-ისას კი არ ვყიდულობ, 11-ის. ანუ წესები არ არის. აქ მერე არ არის, აქ უნდა იყოს რიცხვი. აქ უნდა აი ამაზე არავინ არ საუბრობს. 3 მეტრიანი მანქანა რო დგას ქუჩაში და პატარა ზაპოროჟეცი 2:50 ლარს ატო უნდა იხდიდეს. რატომ უნდა იხდიდეს გასაჩერებელი ადგილი ამაზე არავინ არ ფიქრობს საერთოდ რაღაცი ხელი მოვაწერე ფეხი მოვაწერე და შეერკვდება მაგის გარდა ცოტა დრო გვაქვს ორი მოწმების გარდა ორი მოწმების გარდა არც ერთმა პოლიტიკურმა ძალამ ფიქრიც არ უნდა გაბედოს რომ საქართველოს ხელმძღვანელობაში დარჩება ანუ ვადა თქვენც ეთანხმები ზურას რომ უკვე დაიღალეთ ერთი კი არ დაიღალეთ მე ნებისმიერი არსება ფუჭდება ჯორჯ ვაშინგტონის საყოველთაო განცხადება მივიდნენ მასთან და მეფეთ უნდა აგერჩიოთ ანუ სულ უნდა დარჩოთ მე იმიტომ დავამხე ყველაფერი და იმიტომ ვიბრძოდი დემოკრატიისათვის 8 წლის შემდეგ არ არსებობს ანგელოზი წროი ფუჭდება მე. რა თქმა უნდა, გამარჯვებს კარგა უბრალოდ. მადლობა, საინტერესო იყო ბატონო, ნუგზარდა დაასრულებს ნინო. ნინო, ვინ არის თუ შეგიძლია გამოარჩიო, საინტერესოა ყოველთვის თქვენ ძანდებით აქტიური წევრები ამ საზოგადოების და პოლიტიკოსებისთვის პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, ვის გამოარჩევთ რომ იყოს ხო რაღაც შეფასების კრიტერიუმები, ვის მიხედვით და რომ გავაგებინოთ ვირას ფიქრობს. მე პირადად ესე იგი ასე ვერატანა და ზიზღები სადაც არ გამაჩნია. არა, ცუდი ფორმულირება გამომივიდა და პოზიციაში მოვიდა. ნაცმოძრაობას ყავდა ოდიოზური ტიპები, რომლის მიმართ პერიოდულად მინდოდა ტელევიზორში შემძრალიყო და დამეხჭო. მქონდა ესეთ მიუხედავად ჩემი ზედმეტად ჰუმანურობისა პერიოდულად, მაგრამ ყავდათ ესეთი ადამიანები. მაგრამ ნორმალური ხალხიც ყავდა. არა, მაგას ვიძახი, რახან საუბარია, მე ხო არ ვამბობ ტოტალურად ყველაზე, მე ვამბობ იყვნენ ტიპები, რომლებიც ჯაბა მაღლაკელიძე იყო ჩემი კარესველი პარლამენტში. ზვიადის მე ძალიან ბევრი მოყვარული კაცი იყო და ნაცნობები ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ისინი ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ზოგადად არავისის დღევანდელი საქართველოს ოცნების შეფასებისას მე ვიტყოდი რომ დღევანდელ დღეს ქართულ ოცნებას ყავს მხოლოდ ერთადერთი სახე ეს არის ბიძინა ივანიშვილი სხვა მეტნაკლებად ეს არის რაღაცა თავისი აზრის გამოხატვის და თქმის ათ ეშინია თუმცა დარწმუნებული ვარ მათ არავინ არ დაждდის ამის გამო მაგრამ ეს მომენტი რაც ძირითადი მიზეზი რაც არის ქართული ოცნების თქვა აი ამ საშინელი კრიტიკის რასაც დღეს მათ წეს მოისმინონ ეს არის რომ გადაწყვეტილების აი მე იმას ვკითხო იმას ვკითხო იმას ვკითხო და რეალურად დარწმუნებული ვარ ხა ბიზნესის ნამდვილად არ აინტერესებს რომელიღაცა ქუჩის რომელიღაცა მონაკვეთზე ასფალტი ასე დააგონ თუ ისე ნინო ერთი კითხვა ძალიან მოკლედ მითხარი უკვე ამოიწურა ჩვენ დღეს მე ერთადერთი ოპოზიციური პარტია
პარტია ვიცი, ეს არის ხალხი. თავრობაში ვინც არის დღეს, პოზიცია, ოპოზიცია, ყველა ცდილობს ერთმანეთს ჩაეხუტონ, როგორმე იმ თავრობაში დარჩნენ და ერთადერთი ოპოზიცია რჩებით ადამიანები, რომლებიც უდგევართ ყველაფერში კრიჭაში იმათ, რომ რამე გადაცდომა არ მოხდეს, რომ ისინი ყველა პარტია ერთმანეთთან არის რაიტომ რა შეიძლება უკვე შირად უნდა იყოს თქვენ ეკრანებზე და უნდა აკრიტიკოს. პოზიცია არის ეს, არ არის ჩვენ ვართ ახლა პოლიტიკაში. ჩვენ ვართ ერთადერთი ოპოზიციური ძალა. ერთმან პარტიაში მიდიხარ, მაშინ მითხარ, რომ შეიძლება დავიდე. ნახო, დღესდღეობით მინოს უფრო ჩვენ პარტიაში. დღესდღეობით მე საუბარი მაქვს, რომ დღეს ყველაზე დიდი ოპოზიციური ძალა არის ხალხი. შენ გადაწყვეტე რომელი პარტია. ჯერ ჩემი ტოლი და სწორი ვერ ნახე. დიდი მადლობა, აი ზუსტად თითო ფრაზი და მე უნდა დავასრულო, იმიტომ რომ ვეღარ მოვასწრებთ ახალი ამბების ძროა, ვინაიდან გიორგი აფციაური და გია კორკოტაშვილი იყრიან კეთ სამარჩენებზე. თითო ფრაზისთვის გითმობთ ეთერს გიორგი, თქვენი გზავნილი ერთ მესიჯად ჩამომიყალიბეთ და გია დაასრულებს თქვით. თქვა შეიძლება იმის, რომ ის ტრიბუნა რა ტრიბუნა შეიძლება მიიღო თქვა ხალხის ასე ვთქვა განწყობით და არჩევით იქნება არამარტო ჩემი, ეს ტრიბუნა იქნება ლოტკინელი ხალხის პირველ რიგში, იქნება ეს ტრიბუნა ახალგაზრდების, რომლებიც პოლიტიკურ სპექტში სამწუხაროდ ვერ აღწევენ და განწყობილებას ვერ იკვებენ და რა თქმა უნდა მშრომელების იქნება ეს ტრიბუნა. დიდი მადლობა, გია დაასრულე. ყველანი მიბრძანდით არჩევნებზე აბსოლუტურად, მიეცი თქმა ვინც თქვენ მოგწონთ, მაგრამ მიეცი სიმართლეს ხმა, რომ მე იდაყვები არ დაიჭამოთ თქვენივე ხმის მიცემაზე. მადლობა. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჯარსუხ ჩარკვე ერთი სიტყვა მხოლოდ. მე მაქვს სიმღერა ო ჯორჯია, ესე იგი გიორგი ვისაც ქვია, მან ააყვავოს მიწა ქართული. ამ დარბაში ორი ქართველი, ორი გიორგია. იქ კიდე პრეზიდენტიც გიორგია, პრემიერ-მინისტრიც გიორგია. ამაზე ნამდვილად არ მიფიქრია ხო, რომ ისიც გიორგია, ისიც გიორგია. მოკლედ წარმატებას გისურვებ. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმრები, ჯასუხ ჩარკვიანი, გია კორკოტაშვილი, გიორგი აფციაური, ნუგზარ ერგებლიძე, ნინო ნადირაძე კუზანოვა და ზურა ხაჩიძე იყვნენ ჩვენთან ერთად. მე მათ ვეფშტობები, წარმატებას უსურვებ. ჩვენ კი ერთმანეთს ხვდებით 7 საათზე და დღის ამბებში გვექნება ძალიან საინტერესო დებატები იმ დეკლარაციაზე, რომელსაც ხელი მოაწერა უკლებლივ ყველა საპარლამენტო წარმომადგენლებს გულისხმობ, მათ შორის ქართულმა ოცნებამაც და ნაციონალურმა მოძრაობამაც ჩვენს წრაფვას ჩდილო ატლანტიკურ ინსტიტუტებში. მადლობა.